Ამდრომდე საბრძოლო მოქმედებები არ წყდება სირიაში, რომელსაც საერთაშორისო სამხედრო ჩარევისაგან რუსეთისა და ჩინეთის ვეტო იცავს. მოსკოვის დროის გაწელვის ტაქტიკამ გაამართლა. ასადის ჯარებმა დამასკოში დაკარგული პოზიციები დაიბრუნეს. ოპოზიციის სამხედრო ჯგუფები ამჯერად უკვე ალეპოს უტევენ. სიდიდით მეორე ქალაქში საბრძოლო მოქმედებები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. გავრცელებული ინფორმაციით ამბოხებულებმა ქალაქის სიახლოვეს სასწავლო სამხედრო ბაზა აიღეს. იქ ყოფის სამხედრო მოსამსახურების ნაწილი კი ოპოზიციის მებრძოლებს შეუერთდა. მეამბოხეებმა კონტროლი დაამყარეს სირია-თურქეთის საზღვრის ერთ-ერთ მონაკვეთზეც. სირია ქიმიური იარაღს მხოლოდ საერთაშორისო სამხედრო ინტერვენციის შემთხვევაში გამოიყენებს. ამის შესახებ სირიის საგარეო უწყების წარმომადგენელმა დამასკოში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. თუმცა იმავდროულად გამორიცხა მომწამლელი ნივთიერებების სირიის მოსახლეობის წინააღმდეგ გამოყენების შესაძლებლობა. მისი თქმით, ქიმიური იარაღის ტერორისტების ხელში ჩავარდნის საშიშროება არ არსებობს, რადგანაც მას ამჟამად სირიის არმია იცავს. სირიის არაბული რესპუბლიკის საკუთრებაში არსებულ ქიმიურ არსენალს მშვიდობიანი მოქალაქეებისა და სირიის მოსახლეობის წინააღმდეგ არასდროს გამოვიყენებთ, მიუხედავად იმისა, თუ როგორ განვითარდება კრიზისი. ევროკავშირმა სირიის წინააღმდეგ შეზღუდვების გამკაცრება დაიწყო. სანქციების ახალი რიგით მე-17 პაკეტი ძირითადად სირიისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგოს ეხება. დოკუმენტი ევროკავშირის პორტებსა და აეროპორტებში ყველა საეჭო სამხედრო გემისა და თვითმფრინავის შემოწმებას ითვალისწინებს. გადაწყვეტილება შესაძლოა ევროკავშირსა და რუსეთ შორის ურთიერთობის დაძაბვის მიზეზი გახდეს. რუსეთი ასადის რეჟიმს იარაღით ამარაგებს. We have to continue to be very very ჩვენ უნდა განვაგრძოთ ჩვენი პოზიციის მკაფიო დაფიქსირება იმასთან დაკავშირებით, რომ ასადი უნდა გადადგეს. მას სირიელი ხალხის მომავალზე უნდა იფიქროს. მათთვის კი მნიშვნელოვანია დემოკრატიული და თავისუფალი მომავალი. ხსურს სირიის ოპოზიციურ ჯგუფებს კიდევ ერთხელ მოუწოდოთ უფრო მჭიდრო თანამშრომლობისკენ, რათა ქვეყანაში ხელისუფლების შესაძლებლად პლატფორმა შეიქმნას და ძალადობა დასრულდეს. ბაშარ ასადს გადადგომისკენ არაბთა ლიგას მოუწოდებს დოჰაში არაბული სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრები შეთანხმდნენ, რომ სისხლის ღვლის შესაჩერებლად აუცილებელია სირიის პრეზიდენტის ხელისუფლებიდან წასვლა. უპირველეს ყოვლისა რეჟიმს გადადგომისკენ მოუწოდებთ, მაგრამ საამისოდ ვადა არ განგვისაზღვრავს. არაბთა ლიგა ასადსა და მის ოჯახს ქვეყნიდან მშვიდობიან გასვლას პირდება იმისთვის, რომ სირიაში სისხლის ღვლა შეწყდეს. რაც უფრო ჩქარავი მოქმედებთ, მით უკეთესი იქნება. არაბთა ლიგა დევნილების დასახმარებლად 100 მილიონ დოლარს გამოყოფს. 17 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას სირიაში 19000 ადამიანი შეეწირა.